გუშინ მე მგონი სხვა ეტაპზე გადავედით ამ პოლიტიკური ცხოვრების ჩვენი და ძალიან ისეთი უცნაურია რომ ეს ყველაფერი ხდება გამჭვირვალობის კანონის მიღების ფონზე. აი გუშინ მაგალითად თქვენ ამ თქვით რომ რაღაც 300,000-იო, მაგრამ აი რო წარმოვიდგინოთ რომ 100,000 კაცი ყოფილიყო, გინდა 50,000. გავრცელებული იყო ინფორმაცია რომ თქვენ ამ ადამიანებს, ნუ ცხადია დაფინანსება ჭირდება და რაღაც, მაგრამ რო წარმოვიდგინოთ, აი საშუალოდ 100 ლარი, 200 ლარზეც ლაპარაკობთ, მაგრამ 100 ლარი როგირებულიყო, გუშინ დაიხარჯა დაახლოებით 10-15 მილიონი ლარი. და კითხვა მაქვს, ეს 10-15 მილიონი ლარი სად არის დაფიქსირებული? ანუ სად არის ის გამჭვირვალობა? აი ეს ხო პარტიული ღონისძიება იყო, დაჯდა ამდენი ფული. როგორ დავიჯერო, რომ ეხლა ეს სადღაც აისახება, რომ გუშინ ერთ დღეში ამ ღონისძიებისთვის 10-15 მილიონი ლარია დახარჯული. ეს ანუ ტყუილის ამბავი, ესე იგი ემოციური შეფასება, იქ როგორი ხალხი იყო ჩამოყვანილი, თავისი ნებით იყო მოსული, მოყვანილი იყო თუ რაღაცა, ეს გვერდზე გადავდო. გუშინ თავარი ამბავი მოხდა, რომ გავიგეთ, რომ ჩვენ ვართ ერთადერთი ქვეყანა, მე მგონი სამყაროში, რომელიც იმართება შეთქმულების თეორიის შესაბამისად. ანუ თურმე აღმოჩნდა, რომ 2004 წლიდან ჩვენ გმართავენ, აი ასე ვთქვათ, რაღაც მასონები, რომ მასონები მართავენ სოფლიოს, დაახლოებით ეს მოვისმინეთ. ხო და მე მაინტერესებს მართლა, ალბათ ამ პერიოდის განმავლობაში ბევრი ლაპარაკი და ამბავი იქნება, იმიტომ რომ რავი, თქვენმა ლიდერმა დააფიქსირა მტრები. ოღონდ არც ერთი სახელი არ უთქვია. რა ქვიათ, სახელებად რა ქვიათ გლობალური ომის პარტიის წარმომადგენლებს? სახელი რა აქვთ? აი რაღაც ადამიანები ხო არიან? ვინ არიან ესენი? რაღაცა ეფემერული არსებები არიან, რომლებიც რაღაცა დამალულები არიან, რაღაცა ისეთი ეზოთერული ცოდნა საჭირო რომ ვიცოდეთ, თუ თქვენ ციცით ვინ არის თქვენი მტერი და რომელიც უკვე 20 წელია თურმე აგენტების მეშვეობით გმართავს. და კიდე ესე იგი რა მაინტერესებს, თუ ეს აგენტების მეშვეობით გმართავენ, ანუ გუშინდელ დღემდე თქვენი ხელისუფლების მოსვლიდან, გუშინდელ დღემდე, ანუ თქვენ თურმე ბოლომდე სიმართლეს ვერ ამბობდით. ანუ ბიძინა ივანიშვილს დაჭირდა პირადად გამოსვლა, რომ თქვენს ნაცვლად ხალხისთვის ბოლომდე სიმართლე ეთქვა. ანუ თქვენ დაგამციდათ ხო? წარმოდგენა არ გაქვთ, რომ სიმართლე უთხრათ ადამიანებს? არ შეგიძლიათ. ხო და სახელები მაინტერესებს, ვინ არის ამ გლობალური ომის პარტიის ლიდერშიპი? და თქვენო კანონებს იღებდით, აქ რა სურო გაკრიტიკებდით, რო იძახთით, რომ ევროკავშირი გთხოვსო, ეს გთხოვსო და ის გთხოვსო, ეს რა იყო, რომ თქვენს ემორჩილებოდით მონურად თქვენს დასავლელ ბრძანებლებს? ვიდრე ბიძინა ივანიშვილმა არ მოიკრიბა გამბედაობა და გუშინდელი სიტყვა არ თქვა. ანუ ესე იგი ეს ჩვენ ყოველდღიურად რაღაცებს ვიღებთ აქ ოზონის ხრელს რომ ვებრძვით დასავლეთის ხარჯზე და 1000 სისულელეს რომ ვაკეთებთ. ეს ყველაფერი ნიშნავდა იმას, რომ თქვენ ვიყავით მორჩილ მდგომარეობაში და ეხლა გათავისუფლდით? ანუ ხო და ამის გაგრძელება, ფაქტიურად გლობალური ომის პარტიის თან ბრძოლის გაგრძელება, თქვენი წარმოდგენით რა უნდა იყოს? უნდა იყოს ამ ქვეყანაში სიტყვის თავისუფლების სრული აღმოფხვრა. წინააღმდეგ შემთხვევაში როგორ გჯერათ, რომ ამ გიჟურ და შეთქმულების თეორიაზე დამიმატეთ თუ შეიძლება? შეთქმულების თეორიაზე დაფუძნებული პოლიტიკა რო უნდა აწარმოოთ? როგორ წარმოგიდგენიათ, რომ მთელი არჩევნების განმავლობაში არ მოგიწიოთ ამ ხალხის დასახელება? აქედან გამომდინარე მე მიმაჩნია, რომ ეს არის ფაქტ, თქვენს მიერ გადადგმული ეს ნაბიჯი, ბიძინა ივანიშვილის მიერ გადადგმული ეს ნაბიჯი კონკრეტულად არის ზუსტად იგივე ნაბიჯი, რაც მიხეილ სააკაშვილმა კონსტიტუციის ცვლილებებით გააკეთა, როცა გადაწყვიტა, რომ დარჩენილიყო მუდმივად ამ ქვეყნის სათავეში.